სატელევიზიო რასადროდის ანკეტაში, მოთამაშის ანკეტაში ასეთ რაღაცა გიწერია. ხო, ცხოვრების კრედოდ მაქვსო, დატოვე სამყარო უკეთესი ვიდრე დაგხვდა. ხო, აბა რა უნდა კონდეს ადამიანს. ანუ სხვა რამე შეიძლება კონდეს, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა. ეს კი, გეთანხმები, 100 წლის მერე რა სიტყვია, რომ გიორგი ჯანეძემ რა დატოვა იმ სამყაროში, რომელიც დაგხვდა, რითი გააუმჯობესა. რაღაცეებში იტყვიან, რომ ისა უკეთესი დატოვა ვიდრე დახდა. რაღაცეებში არ ვიცი, მაგრამ აი რაში? რაში? ხო, რომ დავკონკრეტდეთ. რავი, მაგალითად სატელევიზიო იუმორი რაც იყო სანამ მე ჩავერთვებოდი. რაც არის ახლა სტანდარტი აწეულია რა, ყოველ შემთხვევაში იუმორით მაშინ რო იყო. ეხლა რო შემოხვიდე უწევ გავარდები უკან. ხო, ეს ჩემ გარეშეც მოხდებოდა ალბათ. მაგრამ რახან ჩართული იყავი. მეც მონაწილეობდი, რატო არა, მეც ცოტას მივიწე. როდესაც პირველ ბოდიში შოუს იწყებდით, ნერვიულობის განცდა იყო, როგორ მიიღებს ხალხი, რანაირად მიიღებს? მე არ ნერვიულობდი, ისე კი, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით პროექტის ავტორი ვინც იყო, იმიტომ რომ ის ამ დროს უკვე ის არის რა კაპიტალიზმია უკვე და ტელევიზია გამოგაგდებს თუ არ მიიღო ხალხმა და რეიტინგი არ ქონდა. მაგრამ მე არ ნერვიულობდი, იმიტომ რომ ის ქონდა რა თავში. ხედავდი ამ პროექტს, როგორ კეთდება და წარმომედგინა, მე რა უნდა მეკეთებინა წარმომედგინა და ის წარმომედგინა, რომ მე თუ კარგად გავაკეთებ ჩემს საქმესა კიდე რამდენიმე თავის საქმეს გამოვიდოდა ეს პროექტი. ნუ წამყვანი კარგი იყო. ხო და ამიტომ გამოვიდა კიდეც. მოგვან ბევრი შრომა უნდა. მიზანმიმართული, მეთოდური და ცოტა უმადური და უფასებელიც შეიძლება. მაგრამ აბა როგორ გინდა თავიდან დამწყები როცა ხარ არავინ არ დაგაფასებს შენ იმ წუთშივე თავიდან გიწევს ბრძოლა და მოგერიება ყველანაირი ისი რა დამსახურებული თუ დაუმსახურებელი კრიტიკის. ეხლა რადგან ეს გადაცემა ახსენებადო ადრე ძველი მასში გაზეთებს კითხულობდით ხო რაღაც უცნაურ სათაურებს გემახსოვრებათ? არა მარტო სათაურებს, შიგნითაც ხო და ალიადან ხშირად კითხულობდით ხოლმე. მე ვწერდი მაგ უცნაურ ამბებს ალიაში და როგორ მიხარო და ერთ პირველად რო ნახე რომ ჩემი ის წაიკითხეს მე ვთვლობდი რომ ყველაზე სულელური სათაური როგორ წაიკითხათ და ეს უცხო პლანეტისა ოკეანე უცხო პლანეტების გვამი გამორიყ ხო რაღაცებს ვიმაშველოდი ხოლმე და ძალიან მაგარი რაო რამდენჯერ მოგიგონია ყოველე ეხ მაგას არაფერს მე არ ვიგაზეთში არაფერს არ ვიგონებდი რა თუნდა მოგონებ მაგ დროს უკვე ინტერნეტი იყო და ეგეთი კი კაცავსე მაგრამ ის შენ ვისგანაც იღებდი ის წყაროები სავარაუდოდ იგონები იმიტომ ეხლა რომ დაგუგლო რომ უცხო პლანეტების გვამი გამორიყა რამე ესეთი სანდო წყარო არის ესეც გადაგამისამართებ შენთან რომელზეც ჯერ გუგლი დაგიწეს რომ აფსაიდზე შესვლა სახიფათოა შენი კომპიუტერისთვის